საქართველოს ყველაზე ახალი ტელევიზია და საქართველოს მედიის თავისუფლების უჩვეულო სარდის ეპიცენტრი მეცხრე არხი ჰერალდ ტრიბუნის ყურადღების ცენტრში მოხდა. ავტორი არხს სახიფათო ყუთს უწოდებს, რაზეთი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება და ყურადღებას მედიის თავისუფლებასა და მასშტერის პრინციპების ამოქმედებაზე ამახვილებს. მეცხრე არხი ეთერში აპრილში დავიდა და თითქმის მაშინვე მისი და გლობალ ტივის მუდმივი დევნა დაიწყო, წერს რაზეთი. მეცხრე არხის აღჭურვილობას აზიანებდნენ, მის რეპორტიორებს დევნიდნენ. გლობალ ტივის ბოიკოტი გამოუცხადეს და უჩივლეს ერთ-ერთი მისი თანამფლობელი კი დააგავეს. ახლა მის წინააღმდეგ კრიმინალური გამოძიება მიმდინარეობს. ქვეყნის ორი ყველაზე დიდი ტელეარხი, რუსთავი 2 და იმედი სხვა არაფერს წარმოადგენენ, თუ არა სააკაშვილის კომერციულ რუპორტერია განცხადებაში. შესაძლებელია მედიის კანონების ლიბერალიზაცია, მათ პოლიტიკური დებატები კიდევ უფრო პოლარიზებული გახადოს, ხოლო სააკაშვილის მთავარი მოტივი უფრო თავდაცვა, ვიდრე მედიის გათავისუფლება.